გამარჯობა. თქვენ უყურებთ გადაცემას სცენას და ჩვენ გიამბობთ მონოპიესების ფესტივალის შესახებ, რომელიც უკვე მეხუთე ტარდება ჩვენს ქალაქში. შემოქმედებითი გაერთიანება ArtWay ბათუმის მერიასთან ერთად კვლავ განაგრძობს თანამედროვე ქართული დრამატურგიის მხარდაჭერას და გთავაზობთ ამ არაჩვეულებრივ პროექტს, რომელშიც გაერთიანებულია დრამატურგი, რეჟისორი და მსახიობი. ანუ ძალიან მცირე დროში იწერება პიესა, იქმნება სპექტაკლი და თამაშდება ახალი წარმოდგენა. გასული წლისაგან განსხვავებით წელს ფესტივალში ქართველები უფრო ჭარბად მონაწილეობენ, ვიდრე უცხოელები. ანუ თქვენს წინაშე იქნება წარდგენილი 10 პიესა სპექტაკლის სახით და 1 პიესის კითხვა. მართლაცადემე თქვენ გელით სასიამოვნო საღამო, მე კი სპექტაკლის სანახავად მივდივარ. ითქვა ნიკას ძმა, ქალის ტანსაცმელით მოძრაობს. ვიღაც ტიპებს ხვდებავ. ნიკა ასეთი არასოდეს მინახავს. შემოდის. სახეში მთელი ძალით მარტყავს, გარბის და ღამე აღარ ბრუნდება. ვიცი რომ იტანჯება. სხვანაირია ნიკა. არ უნდოდა, მარა ასხა ეტყობა. რაღაცები ითქვა და ვერ მოითმინა. მე რატო დამატყა? არ არის ნიკა ეგეთი. უნდა წავიდე. ნიკა მოუწებნა. ქუჩაში მეზობლები მხვდებია. არა მაქვს ახლა მაგათი თავი. ნიკა უნდა ვიპო. გამოლაპარაკებას მიწყებენ. არ გცვენია მაინც. შინაერები უნდა არსებობნენ. აქედან წაეთხია. ჩვენ სახლოს არ დაგინახო პიტერესტო. გადაჯიშდი, გარყნილო. ნიკა უნდა ვიპო. აი მოდის, ვიღაც ტიპებთან ერთად. ვერ ცნობ ვინ არიან, რა უნდა მათთან. მინდა დაველაპარაკო. ხომ იცოდა რატომ დამარტყა? ნიკა! რავი, მე მგონი ძალიან პრობლემურ და პრობემატურ თემაზეა პიესა, ის რაც ხდება ყოველდღე და რაც პრინციპში უკვენელნელა იწყებს ეს პრობლემები გარეთ გამოსვლას, მაგრამ აქამდე ეს ყველაფერი სადღაც ყველაფრის გარეშე გადიოდა, ისე რომ ადამიანები იტანჯებოდნენ და ნუ რა ვიცი, იმედი მაქვს რომ ცოტათი მაინც რაღაცნაირად სოლიდარობა გამოუცხადეთ ამ ხალხს და თუ კიდე მომავალში ეს რაღაცაში მათ დაეხმარება, ძალიან ბედნიერი ვიქნებით რა ამით. ხო, შესაძლოა, იმიტომ რომ ჩემში ძალიან ბევრი აზრი მართლა რო ებრძვის ერთმანეთს, იმიტომ რომ ეს თემა ჩემთვის ახლობელია, ვინაიდან მე ნეუშუალოდ ვიცნობ ტრანსგენდერ ახალგაზრდებს. და საკმაოდ საინტერესო არის თავად თემა, მაგრამ ჩემი აზრით თუნდაც აი ამ კითხვის დროს იყო საჭირო რაღაც ფორმა მოგეძებნათ, რომ ეს მაყურებლამდე მისულიყო, ან უფრო გასაგები განხთარიყო. ეგ არ არის შენიშვნა, ეს არის უბრალოდ ჩემი აზრი, იმიტომ რომ შთაბეჭდილება არ დამჩა. დიახ, ანუ ალბათ ხო იყო ეგ მომენტი, ნუ რადგან ეგ მომენტი გაგიჩნდა, შესაბამისად საჭიროა ცოტა მეტი ვიფიქრო ამაზე და ნუ რაც ნაირად მოუხერხა.
კარგი, მაშინ მოდი ორიოდე სიტყვით მითხარი, თავად რას ფიქრობ შენ დრამატურგზე? მე საუბრე დრამატურგზე, იმიტომ დრამატურგმა ვარი თქვა ინტერვიუზე. გეხვეწები ხა კანა დრამატურგიაზე, თვითონ მის შემოქმედებაზე რამდენად? პირველად მუშაობ ამ გოგოსთან ერთად, მეჩვენება რომ ძალიან დიდი, არ მეჩვენება, დარწმუნებული ვარ რომ შეუძლია წერა და თვითონაც შევთანხმდით, როცა მუშაობას ვიწყებდით, რა საერთოდ პიესა არასდროს არ არის პიესა, სანამ ის რეპეტიციას არ გადის და აი მომავალში როგორ გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა ნახოთ, იმიტომ რომ თამარმა უკვე რაღაცაზე მითხრა რომ იქნებ გავაკეთოთ და მეც ასევე მაქვს სურვილი რომ თუნდაც იგივე პიესას ოღონდ რაღაც სხვა უფრო ანუ გაშალაშინდეს, უფრო მომზადდეს დასადგმელად და შესაძლებელია უკვე დავიწყოთ ამაზე სერიოზულად. ყოველთვის რთულია მსგავს თემას მოკიდო ხელი, იმიტომ რომ ძალიან საშიშია არ გამოგივიდეს სპეკულაცია თუ პრობლემას ძალიან ძალიან ღრმად არ იცნობ. ჩვენ ცოტა არ გქონდა დრო იმისთვის რომ უფრო ღრმად გაგვეცნო ეს რასთანაც ქონდა საქმე, მაგრამ პირველივე წაკითხვაზე რაღაცები ისე სასიამოვნოდ თუ შემზარავად მომხდა ყურში, რომ ნუ გადავწყვიტე, რადგან ეს მომენტია, მოდი ახლა ღირს ამის ცდა და ვფიქრობ ღირს, იმიტომ რომ სამომავლოდ მგონია, რომ ამ პიესისგან შეიძლება ძალიან კარგი პიესის დაწერა და ასევე ძალიან კარგი სპექტაკლის გაკეთება თუ პერფორმანსის. კეთილი, აბა დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებას. ელი გამომჭრეს. ძრემლი ვყლაბე და სისხლი. დედა ჩემს ოპლიანი შუბლი მოწმინდა ექთან. ნიკამ ხელში ატატავებული მომიყვანა სახლში. ახლა ვინ ამიყვანს ხელში? ვინ წაიღებს ჩემს გვამს? ახლა გაცილებით სუბუქი ვიქნები და პრობლემებსაც აღარ შევქმნი არავის. ესე იგი, სანამ სოკრატეს ტექსტი შეიქმნებოდა, ერთხელაც მე ვნახე ესეთი სიზმარი, რომ ეს სიზმარი რომელიღაცა გამოსვლაზე მაგვიანდება და მდგავარ გაჩერებაზე. ტაბლოზე არც ერთი ავტობუსი არ არის აღნიშნული, ხოლო მგზავრები წუხან, რომ ვაიმე არც ერთი ავტობუსი არ მოვა, რა ვქნა, გავაკეთო და ვხედავ, რომ მოდის ტაქსი. ვუქნევ ხელს, ჩდები რატომღაც უკანა სავარძელზე და ვხედავ. წინა სავარძელში ის სოკრატე და გვერდით უძის ოიდიპოსი და საუბრობენ მართლა. და მე ისე ვარ ხომ სიზმის ბუნება როგორია, რომ თითქოს არ ვარსებობ რა, ანუ კი ვარ პროცესის მონაწილე და მინდა რომ სრულფასოვანი ვიყო მესამე, მაგრამ ცნობ რომ აშკარად თვითონ საუბრობ. რატომ სოკრატეს ტაქსი? სოკრატეს ტაქსი, იმიტომ რომ სოკრატე ჩემთვის არის სოციალური ფუნქცია. ანუ მაქვს ჰიპოთეზები, რომელსაც ვქმნი ხოლმე რა მუშაობის პროცესში ან შემოქმედების პროცესში. ერთ-ერთი ასეთი ჰიპოთეზა არის არამხოლოდ პირადი ანალიზი, არამედ საზოგადოებრივი ანალიზი. და მე ამ მანქანაში ჩამჯდარ ადამიანებთან საუბარს პირადი ანალიზიდან ეს საუბარი ამყავს საზოგადოებრივ ანალიზამდე. და ჩვენ ამას ვაცნობიერებთ, რომ რაღაცას საზოგადო სიმაღლეზე ავედით ამ ჩვენი პრივატული შინაარსებით. ნინო, შენ ხარ ეს დრამატურგი? ნინო, შენ გასტამჭი ხარ, ეს იყოს ეს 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 კარგი, სამი დრამატურგი ყავს, თქვენ ისევე აკეთებთ ფუცხელებას და ჩვენ მივდივართ. სამი ადამიანი, ვისაც მე წამოსვა. ესე იგი, არჩის მე წამოსვა. კიდევ ისმე წამოსვა. სამი დინა წამოსვა. მანქანა. ცოცხალი იმედია დაგუნდებით. გარანტიას ვერ გაძლევ, რამე იმედია არ მოხდება. ერთი მხრივ მე ვსწავლობ დრამატურგი ულზე, მაგისტრატურაზე და მეორე მხრივ ვარ ტაქსისტი, ანუ მყავს ტაქსი, სოკრატეს ტაქსი, რომელსაც ვამუშავებ, ესე რომ ვთქვათ. და აი ამ ორი ასპექტის დაახლოებამ გამოიწვია სწორედ აი ეს რეალიტი შოუ სპექტაკლი ექსპერიმენტის ფორმით.
მე ვიყავი აი ამ შენი რეალიტი შოუს პერფორმერი და აი მაინტერესებს თუ შეგიძლია გავუკეთო შენი რეზუმე ჩვენ სტანდემს. რა შეხება თვითონ ექსპერიმენტს, ხადია რომ ამან ხარვაზები ჩაიარა, ნუ გულისხმობ ტექნიკურ ხარვაზებს. პირველ რიგში ამაც შენ არსობრივი ხარვაზების გამოიწვია, მაგრამ საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ მაინც ეს პროექტი შედგა, სრული ჩავარდნა არ ქონია. იმიტომ რომ ჩვენ წინ წამოვწიეთ და პროვოცირება გაუკეთეთ ისეთ პროცესებს, რომელმაც აიყვანა ხელში მთელი დარბაზი. და მე ვფიქრობ, რომ ეს კიდე დიდხანს გაგყვება. და რა იყო და რა მოხდა ამის ანალიზი, ესე მარტივი არ არის. ჩვენთვის პირადად ძალიან სასიამოვნო იყო შენ სტაკში ყოფნა. შენი ნება რო იყოს ახლა სად გავემგზავრებოდით? ჩემი ნება რო იყოს აი ხა პირველ რიგს მახსოვდა გავემგზავრებოდით თვარეზე. უბრალოდ არ ვიცი ამ პრობლემით თუ ვიბლიდით. და მთვარე ვფიქრობ, რომ საკმაოდ თეატრალური სიბცეა იმისთვის, რომ თუნდაც ვისაუბრო თეატრზე. ან ჩაუღრმავდეთ რამე თემას, არ ვიცი. ესეთი ლირიული გადახარო გავაკეთოთ. ამის სურვილი მაქვს აი მომენტში. ძალიან კარგი, მაშინ მოდი. გავემგზავრეთ. წავიდეთ თვარეზე. ვენღურეთ გადაცემა სცენას, მე გახავთ დავით ასათია. კიდე? კეთილი საცელი მეტებს ამოვაცმინა? ზოგ საწოხებს, როდესაც ციკციკებს იჩუმეში. საკუთარი თავი აღიზიდებს. სხვაში დანახული მითური. ამიტომაც ვღიზიანდებით ერთმანეთს. აგდი ხარ? თუკანა. კიარ უნდა მეცნებს. მე რა რომ ჯერ ერთმანეთის შესახებ არაფერი ვიცი. სულ ექვსჯერ თუ ხუთჯერი წვიმა მაშინ. გამარჯობაც კი არ გიქონს ერთმანეთისთვის ხეიმიანით. არც უხეიმით. სამშობლოსა ზურა გილოცავ მე ნახე შენი სპექტაკლი, უბრალოდ შენს ნაწარმოებზე დადგმული ან პიესაზე დადგმული სპექტაკლი და ორიოდე სიტყვით გვიამბე თავად ფესტივალზე სპექტაკლის შესახებ მსახიობზე იყავი აბსოლუტურად უშუალო როგორც შენი პიესა იყო ალბათ. პიესა არის მოკლედ ადამიანზე რომელსაც ძალიან უნდა და ჭირდება ლაპარაკი. და ვერ პოულობს ესე მოხდა რომ ვერ პოულობს ვერავის მის გარშემო ვისთანაც შეძლებს ისაუბროს იმ თემებზე რაც აწუხებს რაც უნდა რომ უთხრას და ვერ პოულობს არამხოლოდ ფიზიკურად ხედავს ხალხს და მათში ვერ პოულობს იმ ადამიანს ვისაც შეუძლია ამის მოსმენა ამიტომ ასე წება გაუცხოება საკუთარ ნაწილთან და ამ დაშლაზე არის მოკლედ პიესა და რეჟისორის შესახებ რეჟისორთან პირველად არ მიმუშავია, ამ რეჟისორთან ჩვენ ქონია მანამდე რამდენიმე საინტერესო პროექტი ერთად და თვითონ რეჟისორმა ცოტა სხვა კუთხეები, სხვა სათქმელი ამოწია ამ პიესაში, რომელიც ჩემთვის იყო ასევე საინტერესო, მე ცოტა სხვა სათქმელებზე დავწერე და რეჟისორმა იპოვნა კიდე ერთ-ერთი საინტერესო სათქმელი, რომელიც ამოწია და მან თავისებურად გააკეთა. ამოდროულად ალბათ გაამართლა ხო კიდეც, იმიტომ რომ სახიობმა მცირე ტრავმა მიიღო სპექტაკლის დროს და სპექტაკლის მეორე ნაწილი თავად რეჟისორმა შეასრულა. კი, თავისთავად აიღო მოკლედ რომ არ დაეტოვებინა მაყურებელი გულდაწყვეტილი შევიდა შუა სპექტაკლში და ესეც ექსპერიმენტი იყო და საერთოდ ამ ფესტივალის ერთ-ერთი ღირსება არის ის რომ იძლევა ძალიან ბევრ საშუალებას რომ მოძებნოთ, მოვიძიოთ უფრო ჩვენი თავი, ვიყოთ თავისუფალი ექსპერიმენტებში და კონდეს ურთიერთობა ერთმანეთთან რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ცემენ მაგას. არაფერს ამოდებდი. ცემენს რო გარ დამეკარგავს. არა და ყოველს ვეუბნებოდი რომ თავი არის ცემენს რო. მე პირველად გნახე შე როგორც სახიობი და ძალიან მომეწონე. უბრალოდ არ ვიცი რატომ, შეიძლება მე გათამაშე რა იცი. რამე დაიცი, კითხო
უბრალოდ შენ რომ მომიყეთავთ ამ სპექტაკლის შესახებ, რომ მე დავინახე რა, შეიძლება რაღაც გამომრჩა. ეს იყო თქვა მარტო ხელასაუბარი, ადამიანის საუბარი, რომელიც ნიფთერს ესაუბრებს, შეიძლება რაღაც შემეშალ. კი, არა, ეს იყო ასოციალური ადამიანის, ეს იყო ასოციალური ადამიანის პრობლემა, რომელიც საზოგადოებისგან ჩაკეტილი არის, ანუ კონტაქტს ვერ პოულობს. ამავდროულად ეს ადამიანი ალბათ დეკორაციებიდანაც მაყურებელი მიხვდებოდა, თუ ვერ მიხვდებოდა ეგ უკვე ცუდია რაღაც დოზით. ანუ ეს ადამიანი მუშაობდა მშენებლობაზე, სადაც დაკარგა ფეხი. ჩვენ ამ სპექტაკლით იმის თქმა გვინდოდა პირველ რიგში, რომ ანუ არ შეიძლება ანუ ამ ადამიანების ჩაკეტვა და გამოკეტვა ერთ სივრცეში პირიქით. უფრო მეტად უნდა ვეცადოთ, რომ ეს ადამიანები ესე ვთქვათ, ამოვქაჩოთ, ანუ წამოვწიოთ და დავაყენოთ ჩვეულებრივ ადამიანების გვერდით, რომ მათ ისწავლონ ადამიანებთან კონტაქტი და ადამიანებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მე ბევრ ადამიანს ვიცნობ ასოციალურს, რომელიც ძალიან ნიჭიერები არიან და გამოირჩევიან თავისი ნიჭით და ანუ უნდა შეუწყოთ ამავდროულად ამ ნიჭს. ხო, მაგრამ ეს ხო ძალიან პიროვნულია. ხო, რა თქმა უნდა, ხელოვნებაც ხო პიროვნულია და სუბიექტურია. ანუ ჩვენ, მე ესე ვთვლიდი როგორც რეჟისორი და გადავწყვიტე ამ სპექტაკლის ჩვენება, იმიტომ რომ ანუ ასოციალური ადამიანის პრობლემაზე უფრო მეტი ჩემთვის არაფერი არ არის, იმიტომ რომ ყველაფერი ასოციალურობიდან მოდის. ხო და ყველაფერი შემოქმედებითია ალბათ. აუცილებლად. წარმატებები. თქვენც ასე. ვიცეკოთ? არა, ცეკვა ხო თავხედობა. კულმინაცია უნდა იყოს საოცრად ლამაზი. წარმოიდგინეთ, ძალიან დიდი წყალსაცავი, გიგანტური კაშხალი და კაშხალის თავზე და შავალ კოსტუმში გამოწყობილი პოლიტიკოსი, სახეზე წვიმის წვეთები ეცემა, თავს ძლივს იმაგრებს და ქარი ჰალფტურს აკეთებს და უცებ სრული სიჩუმე. და აი ამ სიჩუმიდან შემოდის ბეთჰოვენი, მეცხრე სიმფონია, მეოთხე ნაწილი. ვიდან იღებს მაკაროს და საბედგერთან იღებს. უცებ გადადის კადრი ქალაქის ცენტრში და დიდი გუგული არის საათი, კამერა უახლოვდება ციფერბლატს. დაკრავს 12 იქნება ჭიშკარი გამოდის გუგული და ფესტივალზე უკვე მეორე წელია მიწევს მონაწილეობის მიღება და რამოდენიმე დღეში გავერთიანდით სამი ადამიანი, მე, ტატო და გიორგი და შევეცადეთ, რომ რაღაც საერთო პრობლემა რაც გვაწუხებს, რაზეც ვლაპარაკობთ, რაც ჩვენ გადაგვიტანია, რაც ჩვენს მეგობრებს გადაუტანია და რაზეც ნერვიულობთ ხოლმე და რაც არ გვინდა რომ ასე იყოს. ასეთი პრობლემა გამოუძებნეთ. რამდენიმე დღეში დაიწერა ერთად პიესა, თან დგამდით, თან პიესა იწერებოდა, თან დგამდით. ანუ რაღაც კომპლექსური სამუშაო იყო, ესე არ ყოფილა, რომ ჯერ პიესა დავწეროთ და მერე დავიწყოთ რეპეტიციები. არა, პარალელურად ხდებოდა ყველაფერი და ჩემს ზუსტად აი ამიტომ იყო წლევანდელი ჩვენი გამოცდილება საინტერესო და დასამახსოვრებელი და იმედია, ვინც მოვიდა, ისიამოვნა და რაღაცებზე დაფიქრდა ალბათ. და მე მომეწონა ამ ფესტივალში, ამ პროცესში ყველაზე მეტად ის, რომ რაღაც კოლექტიურად მოხდა ჩვენი შეკავშირება, რაღაც უხილავი ოქროს ველები ვიპოვეთ ერთმანეთის გონებაში და დაუკავშირდით, ერთი თემის გარშემო გავერთიანდით და ამ თემაზე დავიწყეთ სპექტაკლის მომზადება. ტექსტის წერის პროცესში ეგა ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ეს რეალურად არის ნამდვილი. რაც აქ ხდება, ეს ყველაფერი არის ნამდვილი, იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილება ჩავდეთ, რაღაც დეტალები დაურეკეთ მეგობრებს, კითხეთ რა, როგორ, რანაირად, როგორ მუშაობენ, როგორია მათი მუშაობის მდგომარეობა, პირობები და ამის მიხედვით დავიწყეთ მე მუშაობა ამ სპექტაკლზე. თან ყველაზე მეშ სიმბოლური საი რომ ბოლოს სპექტაკლის ბოლოს ისმის ევროკავშირის ჰიმნი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აი ვიღაცა პოლიტიკური სუბიექტები ჩვენ გამოდგებით გვეუბნებიან იმას, რომ ევროპა, ხო?
მაგრამ ამავდროულად არის ჩვენი ქვეყანა არის ის ქვეყანა სადაც მშრომელების უფლება არ არის დაცული და პირიქით შრომელები რაღაც ჩიტები ვიცვივიან შენობებიდან და რაღაც სამარცხინო თანხის თანხაზე უწევთ მუშაობა რაღაც საშინელ პირობებში ახალგაზრდებს სტუდენტებს და არამხოლოდ და მე მგონია რომ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ და ეს სპექტაკლიც იყო ამაზე რომ და ჩვენ ასე ვთქვათ ავიღეთ მოქალაქეობრივი ვალდებულება რომ გესაუბრა ამ თემაზე ძალიან საინტერესო და კარგი ტანდემი შედგა თქვენი და ძალიან მომეწონა თქვენი მსახიობიც ხო კიდე ძალიან ნიჭიერი ბიჭია ფოდიშტატო ბატონ თემურის მოსწავლე არის მეორე კურსზე გადავიდა ახლა გიორგი მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული ქართველი მსახიობია მე რაც ნახე რომ ხუთ დღეში ეგრო გააკეთო რაც გიორგიმ გააკეთა აქ ეს არის შეუძლებელი ჩემი აზრით თან სტუდენტმა და ნუ მე ტასუკრავმას და ქეცვიხრი მის წინაშე და არის შესანიშნავი მსახიობი კი ძალიან დამაჯერებელი და ძალიან უშუალო იყო რაც ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ასაკვირველია ჩაფიქრებული იყო ის რომ რაღაც ეს თეატრი რომელიც რაღაც მსახიობით სცენას სხვაგან არის და მაყურებლები სხვაგან არიან ეს ჩვენ არ გვაინტერესებს ამ კონკრეტულ სიტუაციაში სწორედ ეგ ქონდა რომ ეს ადამიანი არის ამ მონაწილეების ნაწილი და დარწმუნებული ვარ ვინც იყვნენ მაყურებლები ისინიც ისევე ისეთ მდგომარეობაში არიან ან ყოფილან როგორც მდგომარეობაშიც იყო პერსონაჟი და ამიტომაც იყო ასე ვთქვათ საინტერესო ეს მდგომარეობა ძალიან კარგი მოყოფილი იმიგრანტი ვარ ასე რომ ჩვენ სულაფერ ძალიან ცნობილია ნაცნობია უბრალოდ კი აბა დიდი მადლობა და წარმატებები ძალიან დიდი და დავამატებ აუცილებლად ძალიან დიდ საქმეს აკეთებს თქვენ და თქვენი ტელევიზია და თქვენი გადაცემა აუცილებლად ეს არ უნდა მოჭრათ მოკლედ შტოვის ამარი გურცბელად გამოგიწყდები რომ ძალიან მომეწონა შენი დღევანდელი დრამატული ნაწარმოები მე შარშამ ნახე პირველად ვეზიარე შენ შემოქმედებას და რა მაინტერესებს რა წინა პიესას და ესეც ეხება სოციალურ თემას და ძალიან დამდგმულ თემას რატომ გაწუხებს ეს? ჩემთვის ანუ ეს ფესტივალი ან პირველ რიგში არის იმის გამოხატულება, რომ წინა პლანზე წარმოაჩინო ის პრობლემები, რაც არსებობს საზოგადოებაში. აქედან გამომდინარე შარშანაც და წელსაც შევეცადე, ანუ ერთ-ერთი პრობლემა გამომეტანა ასე წინა პლანზე და მეჩვენებინა მაყურებლისთვის. ანუ მხოლოდ ჩემი წვლილი ამაში არ არის, ანუ ახლა ყველაფერი მე არ გამიკეთებია, ძალიან დიდი დამსახურება, რა თქმა უნდა, აქვს რეჟისორს და მსახიობს, რომლებმაც არაჩვეულებრივად შეასრულა თავისი როლი. დედა, იდეალური ცხოვრების მაძიებელი დედა, რომელიც საბოლოოდ დარჩა მარტო. საკუთარ შიშებთან და რა ვიცი, თავის დემონებთან ერთად, ასე ვთქვათ. იცი ახლა რას გითხავდი? მაინტერესებს შეგიძლია გაავლო პარალელი შარშან შენს ურთიერთობასთან, რეჟისორთან და დღევანდელ რეჟისორთან. წელსაც ანუ შარშანდელივით, ანუ არ მიმიღია მონაწილეობა სპექტაკლის დადგმაში, სრული თავისუფლება მივეცი რეჟისორს, რადგან აი ჩემი აზრით, ჩემთვის მთავარი არის ის დავინახო თუ როგორ გაიგებს ამას ესა თუ ის ადამიანი და არა მარტო ჩემი ხედვა წარმოვაჩინო საზოგადოებას. აქედან გამომდინარე მომეწონა იმ ხრი რომ ამ ადამიანმა ჩემ ნაწერში დაინახა რაღაც და ეს რაღაც გამოიტანა წინა პლანზე. ეთილ მარიმ შემემაოცებს წლიდან წლამდე ასე რომ წარმატებას გისურვებ.
და მომავალ შეხვედრამდე, მომავალ წელს. ხშირად მეუბნებიან, რომ რაღაც ლარს ფონ ტრიერი, შენი საყვარელი რეჟისორი რადგან არის, ქედან გამომდინარე ხშირად, ანუ მსგავს თემებზე აკეთებ აქცენტს, მაგრამ არ ვიცი, არ ამგონი ზეგავლენა იყოს რომელიმე ან რეჟისორის ან მსახიობის ან რაღაცა, ანუ მე რაც მაწუხებს, რასაც ვხედავ, რაც მткиვა, სწორედ ამას გადმოვცემ ჩემს პიესებში. ხმა მაღალი ნათქვამია ცოტა, მაგრამ მაინც. არა, ძალიან სწორი განაცხადია ჩემი აზრით. წარმატებები, დიდი მადლობა. მადლობა. დღეს საკუთარი თავი დავასაფლავებ. ბევრი ხალხი მოვიდა. ყველა იმას გაიძახოდა, რა ლამაზი გოგო იყო. როგორი ნიჭიერი ლამაზი. რამდენს მიახლოვდა. სპანიელი ფაზით. ეტა მათოსი და ფრიტ ვოგი. ახლა ვეღარა მიმითითებს ვინდიო. და გავაკეთო. მის შევიყვარო ვის ვერ მეგობრო. როგორც იქნა ცხოვრებაში პირველად ბანჩვიდან. ამა ტირი. ტირი სიხარულისგან და არამცხარებისგან. მალე ჩემი ორმოციც მოვა. ყველას გემატიჟებ. მარიამ, ახლა ვნახეთ თქვენი სპექტაკლი. გამოგიწყდებით რომ მომეწონა, ვინაიდან პიესას უბრალოდ თვალი შევავლე. თავად დრამატურგს მე ვიცნობ და აი მაინტერესებს როგორ შედგა თქვენი შემოქმედებითი ტანდემი. ჩვენი შემოქმედებითი ტანდემი ეს ერთად არ გვიმუშავია, უბრალოდ არ მოგვეცა ამის საშუალება. უბრალოდ მე რო წავიკითხე პიესა ბატონმა უთარმა გამომიგზავნა სამი პიესა და ნუ ერთ-ერთი იყო მარიამის ეს პიესა. მე დაუკავშირდი მარიამს უთხარი რომ ჩემი აზრით იყო რაღაცეები შესაძლებელი უფრო თეატრალური რო გახვდარიყო, იმიტომ რომ მაინც რაღაცეები იყოს უფრო ლიტერატურა ვიდრე დრამატურგია და მარიამი დამთანხმდა ამ ყველაფერს და შესაბამისად მე და ეთო ალექსიშვილმა მსახიობმა გავაკეთეთ ესეთი პატარა რედაქტირება და ნუ გამოგვივიდა ის რაც გამოგვივიდა დღეს. ძალიან საინტერესო იყო და ვიცი რა მაინტერესებს, ვიცი რომ თქვენი мама არის ძალიან ცნობილი რეჟისორი. გეხმარებათ. мама ჩემი მეხმარება იმაში რომ ნუ შემაყარა თეატრი мамам. мама მასწავლა რა იყო თეატრი, რომ ის არის კათარზისი. რო იქ უნდა მივიდეს ხალხი და უნდა მიიღოს ძალიან დიდი სიამოვნება და უნდა დარჩეთ მათ ეს სიამოვნება შემდეგ სპექტაკლიდან გასვლის შემდეგ. რაც შეეხება შემოქმედებით ნაწილში, არა, მაგრამ мама არ არეო. კეთილი. და რასაც ველოდით ფესტივალისგან? დაგხვდათ? ფესტივალისგან ველოდი იმას, რომ გავიცნობდი ბევრ ახალ ნიჭიერ ადამიანს და ეს გავიცანი და ძალიან დიდი მადლობა ოთარს და ნინოს ამისთვის, იმიტომ რომ თვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე რაღაც ჯანსაღი ფესტივალი არის ახალგაზრდებისთვის და კარგი და მართლა ძალიან ძალიან დიდი საქმე კეთდება დრამატურგებისთვის პირველ რიგში. პირველ რიგში თავად თეატრალებისთვისაც იმდენად აზრებს საშუალებას რომ გაიცნოს ახალი რეჟისორები. თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ თუ კარგი დრამატურგია იქნება, მე რეჟისორებსაც, ახალგაზრდა რეჟისორებსაც მოგვეცემა საშუალება რომ კარგი სპექტაკლები შევთავაზოთ მაყურებელს. ეთილი მარიამ, ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები. კარგად. თქვენ უყურებთ გადაცემა სცენას, მე გახლავართ დავით ასათიანი. ხუთი წელი ვიტყუები და ჩემ თავსაც ვატყუებ, რომ ჩემი შვილი თამაშის მსხვერპლია და არა ჩემი. ყოველთვის თავი თავი მაინტერესებდა და ის თუ რას იტყოდა ხალხი. ხალხი რომელიც საერთოდ წარიცნობდა ნიკოს. იდეალური ცხოვრების დევნაში დავკარგე ყველაზე ძვირფასი რამ, რაც კი გამაჩნდა ამ ყველაზე. ჩემი შვილი, ჩემი მია, ჩემი მია. ეს ისეთი მას არა იმისთვის, რომ ეცხოვრა როგორც ჩამოყალიბებულ პიროვნებას. როგორც თეჯინას. თამასაც, რასაც მომედა იმას გავაკეთებია. ახლა უკეთესად მეცოდი რა იყო ამისთვის კარგი და რა არა.